რუსებზე რა ვიცით? რუსების შესახებ. Რო გამოვაცხადეთ 2008-ში დავანახეთ მსოფლიოს რუსებიო. Და ციგნიერმა ადამიანმა დოსტოევსკიდან დაწყებული, როზანოვებით და ბერძაევებით, რომლებსაც სხვა შორის ყველას უყვარდა სამშობლო, ვინმეს არ ეგონოს, რომ იმათ თავიანთი რუსეთი გნებავს პოჩვენი ჩესტვა იყო მთელი და ჟურნალებში რა ვიცი, რა ვიცით რუსების შესახებ? თვითონ რუსები რას წერენ? ვინმე მიცის? გაუკვირდათ, რომ სოფლიოს დავანახეთო. სოფლიო მიცის. იცოდა ყველაფერი. რაც ხდებოდა ომიც მათი სისასტიკე არ ვიცით ვინ იყვნენ რა მეფეები ყავდათ რა მეთოდები საერთაშორისო ძალიან საინტერესო წიგნი გამოვიდა ახლა შალამოვი თარგმნა ქართულად ბატონმა თამაზ ნატროშულმა რომელიც აღარ არის ახლახანს გარდაიცვალა და შესანიშნავი თარგმანია ეს კოლიმური მოთხრობები და შალამოვი გადაშლილი წიგნია რა ხდება და როგორც ბევრი რუსი სხვა კლასიკოსი გოგოლიდან აღარ დავიწყებ უკრაინელ რუსებს და რა საინტერესო რამეა იცი რომ ლაგერს ამბობს არ თარგმნის როგორც საკონცენტრაციო ბანაკს თარგმნის კონცლაგერს იცი დავფიქრდი და ვიფიქრე რომ იმდენად დამახასიათებელია რუსული მართველობის ფორმისთვის ესა რო ქართული სიტყვა ეტყობა ვერ გაიმეტა. ხო, ეს საკონცენტრაციო ბანაკების მომწყობი და ამაზე სიამოვნების მიმღები ხალხია. დიახ, ეს უნდა ვიცოდეთ, ცოტა მეტი უნდა ვიკითხოთ ომზეც, პირველ მსოფლიო ომზეც, მეორე მსოფლიო ომზეც და ზოგადად ყველაფერზე რაც დაკავშირებულია. ის კი არა რომ გადავაგდოდა ჩემ შვილებს დაუხურო წიგნი რუსული კარგად უნდა ჩაიხედონ ჩვენ გეოგრაფიას ვერ შევიცვლით ჩვენ კარს რო გავახეთ რუსეთია გვერდით ჩვენ უნდა ვიცოდეთ მტერი ვინ არის და რას უნდა ველოდეთ მისგან